განგაში სიგნალი მატროსოვის ციხეში 18 თებერვალს 17 საათსა და 5 წუთზე გამოცხადდა. ციხის უფროსი კანონიერი ქურდის საკანში უსაფრთხოების სამსახურის დამატებით რაზმებს ითხოვს. კანონიერ ქურდს ვახტანგ დიდიძემ სახეში ხელი დაარტყა, რასაც ქურდის საკანში უმართავი პროცესი მოყვა. 18 თებერვალი დღის მეორე ნახევარი ყველაზე ახალგაზრდა ქართველი კანონიერი ქურდის საკანში მატროსოვის ციხის უსაფრთხოების სამსახურის უფროსის მოადგილე შედის. რევაშ ჯვარსკის გიორგი ჩერქეზიშვილი მაღალჩინოსნების დანაბარებს გადასცემს. რომ მისით, ზევით, ჯვარსკით უკმაყოფილოები არიან. რევას უბილავას ოჯახის მტკიცებით წალენჯიხაში პატიმარ ქურდს ხელისუფლებამ არჩევნებზე დახმარებას თხოვა და უარი მიიღო. ოცნებამ წააგო, ამიტომ ქურდს მხარდაჭერაზე უარს არ პატიობენ. შეუთავაზებიათ არჩევნებში მონაწილეობა, წალენჯიხის რაიონი და ზუგდიდი უნდა მოეგო და ჯვარი. კონკრეტული სახელი გვარი არ ვიცი, მაგრამ თავრობიდან იყო დაკვეთა. და მან უთხრა, რომ არ მიიღებდა მონაწილეობას, იმიტომ რომ საერთოდ პოლიტიკა არ მაინტერესებს და საერთოდ არცეთი პოლიტიკოსი არ ვიცი ვინ არის და არ ჩავერები. ერთ-ერთს უთქვამს, რომ ხო, ნუ ესო ვერ გაიგეო ქურდიაო და ქურდები პოლიტიკაში არ ერევიანო. მაგრამ ამას მოყვა დაპირისპირება, რომ შენი ჩვენო გაგიყვანთო აქედან და სრულ თავისუფლებას მოგცემთ, ოღონდ არჩევნები მოიგე. ჩვენ მოვიპოვეთ კანონიერი ქურდის საკნის სათვალთვალო კამერის ჩანაწერი. ვიდეო მასალაში ხმა არის მის, თუმცა კადრებში ჩანს, რომ ციხის უსაფრთხოების სამსახურის უფროსის მოადგილესთან რევაშ ჯვარსკის დაძაბული საუბარი აქვს. ის საკნიდან გადის. რამდენიმე წუთში უკვე კრიმინალური ავტორიტეტის საკანში ციხის უფროსი ვახტანგ დიდიძე შედის. საუბარი დიდიძესა და რევაშ ჯვარსკის შორის რამდენიმე წუთს გრძელდება. კადრებში ჩნდება განცდა, რომ ციხის უფროსი პატიმარს სავარაუდოდ აგინებს. ამ დროს ასხამ სახეში ყავას რევას ჯვარსკი ციხის უფროს. ამ დროს უკვე განგაში ცხადდება, თუმცა საკანში შემოსული უსაფრთხოების მაღალჩინოსნები სიტუაციის განმუხტვას ვერ ახერხებენ. კანონიერ ქურდს ციხის უფროსი ჯერ დედასაგინებს, შემდეგ კი სახეში უდგამს. დირექტორი წამოვიდა ჩემთან და მითხრა: შედედა ბავშვო, რა დღეში ხარ? აყენებდა სიტყვერ შეურაცხყოფას და ყავა რომ მეკავა ხელში სახეში შევასხი. დირექტორი პირისპირ იდგა, იგინებოდა ჩემი მისამართით. ამ დროს დირექტორმა დამარტყა ხელი, რა დროსაც მე ვერ მოვითმინე და ვუპასუხე დარტყმით. გაგვაშველეს შემოსულმა კონტროლიორებმა. კანონიერი ქურდის ჩვენებაში ვკითხულობთ, რომ მას ესკორტის ოფიცერი თორნიკე გრიგალაშვილი შეურაცხყოფას აყენებს, ემუქრება და უბილავა წყობიდან გამოყავს. გზავრობისას კი კანონიერი ქურდის შესახებ ინფორმაციას გრიგალაშვილი მესამე პირს ვიდეო თვალით აძლევს. არსებობს ეჭვი, რომ რევას ჯვარსკის ცემა ქართული ციხის თანამშრომლებს უცხოეთიდან დაუკვეთეს და ბადრაგი ამ ცემას ვიღაცას ვიდეო ზარით უჩვენებდა. წამიყვანეს საჩხრეთში, სადაც დამხვდნენ სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული პირები, რომელთაგან ერთ-ერთმა მომმართა. უბილავას ხელებზე და ფეხებზე ბორკილები დაადეთ და წამოათრიეთო. გამეკვირდა ასეთი აგრესიული და მბრძანებლური ტონი: რა შენი საქმეა, შენი დედაცო? დამავლო ორივე ხელი. სხვა მასთან მყოფები მომცვიდრენ და დამადეს ხელბორკილები და დამიწყეს ხელებით და ფეხებით ცემა. არც მახსოვს, როგორ აღმოჩნდი ესკორტის მანქანაში. 50 მეტრი ცემაში გამატარეს სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა პირებმა. პატიმარი რევას უბილავა მატროსოვის ციხეში ცემის შემდეგ ბათუმის ყველაზე მკაცრი რეჟიმის ციხეში გადაიყვანეს. დედა ამბობს, რომ თითქმის ორი თვეა მისი შვილი წამების მსხვერპლია. აქვს განცდა, რომ არსებობს მისი შვილის მკვლელობის არაფორმალური ბრძანება. ლავენ ცემით ჩემ შვილს და უგზნობელ მდგომარეობაში ჩამოვდ ბათუმში და მირეკაველ პირველ საათზე თქვენი შვილი არისო გადაყვანილი. იმის მერე ჯერ ერთი პირველ რიგში მოვითხოვ, რომ ჩემი შვილი მანახო. იმ სარკედან ოიძახიან ის მანახონო ჩემი შვილი ფერზე დგას და სახსალავადია. ის მაინტერესებს და ან ხმა გამაგონონ და ჩემ სხვის ანონიმიტიციან ჯოჯოხეთში ვარო და ვიბრზვიო როგორც ომის ველზე უისებარო.
ყველაზე ახალგაზრდა კანონიერი ქურდის რევა ზუბილავას მშობლიურ წალენჯიხაში დაკავებამდე რამდენჯერმე თავდასხმა მოსკოვში მოუწყვეს. საჯარო ინფორმაციით დგინდება, რომ მას არმავირსკის ქურდების დაჯგუფებასთან კონფლიქტი ჰქონდა, რის გამოც მოსკოვში მისი ჩაცხრილვაც სცადეს. არსებობს ერთი საეჭო გარემოება საქართველოში დაკავების შემდეგ. რევას ჯვარსკის ბადრაგირების დროს ემუქრებიან. ესკორტის ოფიცერი ამ ყველაფერს ტელეფონით იღებდა. აგრესიული მოვიდა ჩემთან ახლოს, სახე მომადო და შემეკითხა, რა ჩვენ რუსეთში ჩემებთან გაგივიდა, ჩემთან ვერ გაგივაო, ვერ ვიცანი და შევეკითხე ვინ იყო, არავინ არაფერს შეგარჩენსო, წამოხვალ ჩემთან და დანარჩენს გზაში ნახავო. თორნიკემ შემაგინა დედის მისამართით და თავი ვერ შევიკავე. მივაყენე სიტყვი ერი შეურაცხყოფა. ის სარგებლობდა ორი ტელეფონით. გზავრობის დროს მიიღებდა. სავარაუდო ტელეფონზე ვიღაცას ესაუბრებოდა ჩემზე. ხმა ჩაგდებული გასუსულიზისო. უფრო ხმამაღლა წარმოთქვა, ხმასა მოიღებს და დედას უტირებო. მიმითითეს ჩემს ვარცხნილობაზე. პიჟონივით დადიხარ, რისი ტრაკი გაქვსო. მე ეჭვა რომ რაღაცას მიპირებდნენ. ხმამაღლა მითხრა რუსეთის ფაქტი რომ გაგხსენებოდა სხვანაირად დამელაპარაკებოდიო. დავადებინე სამაჯური და დაცინვით მითხრა, ხომ ხედავ შენი უტრაკოება და ამტკიცეო. ავღელდი და თავი მივარტყი სახის არეში. კანონიერი ქურდის ჩვენებაში ვკითხულობთ, რომ მას ესკორტის ოფიცერი თორნიკე გრიგალაშვილი შეურაცხყოფას აყენებს, ემუქრება და უბილავა წყობიდან გამოყავს. გზავრობისას კი კანონიერი ქურდის შესახებ ინფორმაციას გრიგალაშვილი მესამე პირს ვიდეო თვალით აძლევს. არსებობს ეჭვი, რომ რევას ჯვარსკის ცემა ქართული ციხის თანამშრომლებს უცხოეთიდან დაუკვეთეს და ბადრაგი ამ ცემას ვიღაცას ვიდეო ზარით უჩვენებდა. ისიც იქ ცხოვრობდა რუსეთში და უბრალოდ შეკამათება მოუვიდა, ბავშვობის პერიოდულ ამბავს ვიხსენებ და არა ეხლანდელ ამბავს და იმის მერე გაგრძელდა ეს და ამ ბადრაგმა გამოხსენა, რომ ჩვენ შევხვდებით კიდევ ერთმანეთსა და პირველში შევხვდნენ ერთმანეთზე. ეს მოუვიდა და ადრე რევაზირო დააკავეს საზღვრის კვეთასთან დაკავშირებით, კვილზე გაიყვანეს მატროსობის ციხიდან გლდანში და მაშინ მოხდა პირველი შეკამათება და ერთი ხუთი თვის შემდეგ იმ ბადრაგმა დაუკვირია თითქოს და მე შენ კიდევ შეხვდები აუცილებლად. ვისი დაკვეთით მოხდა ეტაპირების დროს კრიმინალური ავტორიტეტის ცემა? ვინ იყო ადამიანი, ვისაც საბადრაგო მანქანაში ცემას ვიდეოზარით უჩვენებდნენ? ძიმე დანაშაულში მხილებულ ციხის თანამშრომელს ჩვენ სახლში მივაკითხეთ. რევას ჯვარსკი ახლა ბათუმის ყველაზე მკაცრი რეჟიმის ციხეშია მოთავსებული. ოჯახის მტკიცებით მან თავის მოკვლა 4 ჯერ სცადა. კამერის სარკმელზე ადის ზემოთ, გისოსი ადამიანის სარკმელი, იხდის თავის მაისურს და თავი ჩამოხრჩობის მიზნით, ანუ ამ მაისურით ეკიდება ამ გისოსებზე. ამ დროს შემოწუდებიან თანამშრომლები, ხსნიან მაგას, როგორც ასეთი ამ გისოსებიდან, ანუ ამ აცლიან ამ მაისურს. ამის შემდგომ ხდება მისი ხელბორკილების დადება, ამის შემდგომ ის მიდის ამ საკანში განთავსებულ ეგრეთ წოდებული ატაპლენიის რაღაც ეს მეტალთან, სადაც ასევე ხდება მისი, ანუ რა ქვია, სუიციდის მცდელობა. მიდის კედელთან და თავს ურტყავს კედელს. პროტესტის ნიშნად კანონიერმა ქურდმა დაზიანებები მიიყენა თავის, კისრის, ხელის და მუცლის არეში. ციხის ექიმს ის ჯერ არ უნახავს. ადვოკატი ამტკიცებს, რომ ახლა ციხის ადმინისტრაცია დანაშაულის პროვოცირებას ცდილობს, რომ ბრეზო ჯვარსკი, რომელიც პატიმრობიდან ერთ წელში უნდა გათავისუფლებულიყო, საჯელახსრულების დაწესებულებაში ბევრი წლით გამოკეტონ. ბადრაგების ცემის ფაქტი კი, რომელზეც უბილავას ედავებიან კანონიერი ქურდის წინააღმდეგ, სახელმწიფოს მიერ დაგეგმილი ძან მიმართული ქმედებაა. სახელმწიფოს მხრიდან მოხდა, ანუ პროვოცირება დანაშაულის, რომელიც ან მოიყვანეს ის სრულში და მას უფრო დიდხანს დარჩენდა და კონკრეტული მუხლი, რომელიც მას ბრალად დავებიან 6-დან 8 წლამდე სანქციის ფარგლებში მოიცავს და შესაბამისად ეს უნდა სახელმწიფოს იმისთვის, რომ რევა ზუბილავა არ გაატაროს თავისუფლებაში და ყავდეთ გამოკეტილ მდგომარეობაში. კრიმინალური ავტორიტეტის ცოლი ინტერვიუში ამტკიცებს, რომ ბათუმის ციხეში რევას ჯვარსკი ანგარიშწორების მსხვერპლია და მას ძლიერი ფსიქოტროპული მედიკამენტების ზეგავლენის ქვეშ ამყოფებენ. ახლა მე მოვითხოვე სისხლის
ის ანალიზი მე მოვითხოვე შარდის ანალიზი, იმიტომ რომ რევაზიზე რომ მეუნებოდა ადვოკატი, რომ რევაზი არის აგრესიული, რევაზი არის არაადეკვატური, რევაზი ესეთია, რევაზი ისეთია, მიკურს ახლა ბოდიშით, მაგრამ 8 წელია ცოლქმარი ვარ და მე რევაზისგან აგრესია, საერთოდ არ გამიგია. შარჩი ამოვიდა, რომ რევაზი რაღაცა მედიკამენტებს მოიხმარს. კრიმინალური ავტორიტეტის ციხეში ცემის საქმეზე სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა გამოძიება დაიწყო. თუმცა შედეგი ის არის, რომ შედეგი არაფერია. ყველა ისევ თანამდებობაზეა. ციხემ გადამალა ყველა კამერის ჩანაწერი ერთის გარდა. სადაც რევაზუბილავას ცემა ჩანს გამქრალია. არ არსებობს ჯგუფური თავდასხმის ვიდეო ფაილი ჩხრეკის ოთახში. მტკიცებულებების განადგურების გამო უბილავას ოჯახი პასუხს ციხის ადმინისტრაციის განითხოვს. ჯამთენი სახსალაღი ღი ბავშვი შევიდა თქვენთან და იმაში ყავთ ესკალაციის ოთახში ყავთ ფსიქიატრები უვლიან იმას ჩემ შვილს და კიდე ნორმალურად გელაპარაკოთ პასუხი გამცეს თქვენმა უფროსმა რა დაუშავა ჩემი 28 წლის შვილი რომ ნახევრად მკარი გადაიყვანეთ ბათუმის განყოფილებაში ამ ინციდენტის შემდეგ ციხის უფროსი დაიმალა ამ დრომდე მატროსოვის ციხის ადმინისტრაციას არ აქვს პასუხი კითხვაზე, სად გაქრა ძალადობის ამსახველი სხვა ვიდეო ფაილები. ამერები მოვითხოვა, მაგრამ ესეთი რაღაცები არა, წაშლილია, მარტო არის ზოგადად მაგათი სასარგებლო რაღაცები თუ არა, ბევრი არაფერი, რა თქმა უნდა, დამონტაჟებული უნდა გამოტანა. კანონიერი ქურდი ახლა ციხეში შიმშილობს. ადვოკატის მტკიცებით მისი მდგომარეობა საათობრივად მძიმდება. საგანგებო უწყებები კი ციხეში მომხდარ ამბავზე ამბობენ იმას, რომ არაფერს ამბობენ.